გამარჯობა, მე მარიამ პატარიძე ვარ, სოციალური სამართლიანობის ცენტრის ადვოკატი და დღეს მარტივად აგიხსნი, როგორ უნდა იმოქმედო თუ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის გამო პოლიციიდან ან სასამართლოდან დაგირეკავენ. ახალი ცვლილებებით, რომელიც 7 თებერვლიდან ამოქმედდა, პოლიციას შეუძლია, მათ შორის გზის გადაკეტვის, აქციაზე ლაზერის ქონის ან ნიღბის ტარების გამო ჯარიმა სასამართლოს განხილვის გარეშე დაგაკისროთ. თუ პოლიციიდან გირეკავენ და განყოფილებაში მისვლას გთხოვენ, შენ უფლება გაქვს არ გამოცხადდე და საჯარიმო ქვითრის მისამართზე გამოგზავნა მოითხოვო. სატელეფონო ზარი ჩაბარებად არ ითვლება. თუ სახლში შენ ან შენი ოჯახის სრულწლოვანი წევრი დახვდებით, ჯარიმა ჩაბარებულად ჩაითვლება. წინააღმდეგ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრო მეორედ გამოგიგზავნით საჯარიმო ქვითარს. ორჯერ ვერ ჩაბარების შემთხვევაში ოქმი საჯაროდ გამოქვეყნდება, რაც ჩაბარებად ჩაითვლება. იმ შემთხვევაში, თუ ჯარიმის შინაარსს არ ეთანხმებით, დაუკავშირდით ადვოკატს. ჩვენ დაგეხმარებით ჯარიმის ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროში, შემდგომ სასამართლოში გასაჩივრებაში. გასაჩივრება ჯარიმის გადახდის ვადას დროებით აჩერებს, სანამ სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილებას არ მიიღებს. გაუსაჩივრებლობის შემთხვევაში ჯარიმის გადახდისთვის 30 დღიანი ვადა გექნებათ. იმ შემთხვევაში, თუ პოლიცია საქმის მასალების გაცნობის მიზნით სასამართლოში დაუყოვნებლივ მისვლას გთხოვს, შენ შეგიძლია უთხრა, რომ საქმეს სასამართლოში გაეცნობი. სასამართლოში კი მაშინ გამოცხადდები, როცა ამის შესახებ მოსამართლის სხდომის დივანი ან თანაშემწე გაცნობებთ. თუ სასამართლოდან გირეკავენ, დააზუსტეთ, როდის და რომელი სამართალდარღვევის ჩადენას გედავებათ შინაგან საქმეთა სამინისტრო. შემდგომ კი საქმის მასალების გაცნობის ორი გზიდან ერთ-ერთი აირჩიეთ. რეკავ სასამართლოების თხელხაზე 15:45-ზე და საქმის მასალების ელექტრონული წდომის მისაღებად ელექტრონული მომხმარებლისა და პაროლის გამოგზავნას ითხოვ. ან მოსამართლის თანაშემწეს საქმის მასალების მატერიალურად ჩაბარებაზე უთანხმდები. ასეთ შემთხვევაში მოსამართლის თანაშემწეს აუხსენი, ასეთ არაგონივრულად მოკლევადაში რატომ ვერ ახერხებთ სხდომაზე გამოცხადებას. სხდომა ამ შემთხვევაში თქვენი მონაწილეობის გარეშე გაიხსნება და სხვა თარიღი განისაზღვრება. მთავარია ჩანიშნულ პროცესზე ადვოკატთან ერთად გამოცხადდე. იურიდიული დახმარების ქსელის ადვოკატები უწყვეტად ვაგრძელებთ ჩვენი მოქალაქეების სამართლებრივ მხარდაჭერას.